გამოხდა სინამდვილეში საქართველოს დაღესტნის საზღვარზე ამ სათაურის სტატიას ინტერნეტ გამოცემა კავკასცენტრი აქვეყნებს. გამოცემა წერს, რომ დაღესტნის ვილაიეთის სამხედრო სარდლობამ საქართველოსა და რუსეთისგან მაულად მოახდინა მოხალისი ახალწვეულების ჯგუფის კონცენტრაცია საქართველოს დაღესტნის საზღვარზე. მოხალისეების ჯგუფი დაღესტნის ტერიტორიაზე დისლოკაციის ადგილისკენ დაიძრა, რათა რუსი ოკუპანტების წინააღმდეგ ბრძოლაში მიეღო მონაწილეობა. კავკასცენტრის ცნობით ოპერაციის ბოლო ეტაპზე ჯგუფის მარშრუტის შესახებ ინფორმაციის გაჟონვა მოხდა. საქართველოს ხელისუფლება მოხალისეების წინააღმდეგ გამოიყვანა სპეცრაზმის გაძლიერებული ნაწილი. საქართველოს სარდლობამ შერეგებულ ჯგუფთან მოლაპარაკება დაიწყო და მათ იარაღის დაყრა შესთავაზა. ქართულმა მხარემ განაცხადა, რომ მის ტერიტორიაზე შერეგებული რაზმის გამოჩენა საფასებს როგორც პროვოკაციას, რომელიც შესაძლოა რუსეთმა საქართველოს წინააღმდეგ სამხედრო ოპერაციის დასაწყებად გამოიყენოს. მოჯაჰიდებმა უარი განაცხადეს იარაღის დაყრაზე და საქართველოს ხელისუფლებას შესთავაზეს მათთვის გზის გახსნა, რათა წინააღმდეგობის გარეშე დაეტოვებინათ ქვეყნის ტერიტორია, წერს კავკასცენტრი. გამოცემის წყარო უარყოფს, რომ მოჯაჰედებმა საქართველოს მოქალაქეები მძევლად აიყვანეს. მისი ინფორმაციით ახალწვეულებმა ხუთი ქართველი გაუშვეს, რომელთაც შემთხვევით გადაეყარნენ გადაადგილების დროს. კავკასცენტრის წყარო ვარაუდობს, რომ სწორედ აქედან მოხდა ინფორმაციის გაჟონვა.